ჯარიმის გადახდის ვადის ამოწურვამდე ერთი დღით ადრე საახსრულებლო ბიურომ ქართუ ჯგუფის აქციების 100%, ქართუ ბანკის 100% და პროგრეს ბანკის 21% დააყადაღა. Axulebis Bureau ეროვნული ბანკის მონაცემებს ეყრდნობა, თუმცა ქართუ ბანკში აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილი ქართუ ჯგუფის აქციების 1%-ის ფლობელი არ არის. Რა ქონებაა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის სახელზე რეალურად ბიძინა ივანიშვილის ფლობელობაშია უძრავი ქონება სოფელ ჭორვილაში, დაბა ბაკურიანში, სოფელ ნატანებში, საგურამოსა და წყნეთში. მის სახელზე არის გაფორმებული თბილისში მდებარე ეგრეთ წოდებული მინისასახლეის არ ფლობს წილს ქართულ ჯგუფში და მათ შორის არც ქართულ ბანკში. იმედად არსალია საუბრობს ქართუს 100%-ის დაყადაღების დეტალებზე, იმედა რანაირად მოხდა ქართუს აქციების დაყადაღება თუ ბიძინა ივანიშვილი არ არის ამ აქციების მფლობელი. ბიძინა ივანიშვილს თუმცა ქართულ ჯგუფის აქციების 100% და ქართულ ბანკის აქციების 100% ხელისუფლებამ 1 საათის წინ დააყადაღა. Axulebis ეროვნულმა ბიურომ ვადების დარღვევი დააყადაღა. ქონება რომელიც ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის, თუმცა ამტკიცებენ, რომ ივანიშვილს ეკუთვნის არადა წილები ივანიშვილმა მის ვაჟს მას შემდეგ გადაუფორმა, რაც პოლიტიკაში მოვიდა, იმის გამო, რომ ბიზნესის და პოლიტიკის აღრევა არ მომხდარიყო. Რამდენიმე წუთის წინ Axulebis ეროვნულმა ბიურომ სწორედ დაყადაღებასთან დაკავშირებით გაავრცელა განცხადება, მოგვიანებით კი კომენტარიც გააკეთა. საერთო საზოგადოება ბანკი ქართუს აქციების 100% ფლობს საერთო საზოგადოება ქართუ ჯგუფი, რომლის აქციების 100%-ის და აგრეთვე საერთო საზოგადოება პროგრეს ბანკის აქციების 21.7%-ის მესაკუთრეა ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილი წარმოადგენს საერთო საზოგადოება ბანკი ქართუს აქციების 100%-ისა და საერთო საზოგადოება პროგრეს ბანკის აქციების 21.7%-ის ბენეფიციარ მესაკუთრეს. Axulebis ეროვნულმა ბიურომ თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ 2012 წლის 20 ივნისს დაცემული საახსრულებო ფურცლების აღსრულების უზრუნველყოფის მიზნით ყადაღა დაადო ბიძინა ივანიშვილის აქციების 100% ქართუ ჯგუფში, აქციების 100% სააქციო საზოგადოება ქართუ ბანკში, აგრეთვე აქციების 21.7% სააქციო საზოგადოება პროგრეს ბანკში. წერილობით მოწოდებული ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვიახლოვთ, ეს გახლავთ ეროვნული ბანკის მიერ წარმოდგენილი წერილობით ინფორმაცია, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი არის 100% წილის მფლობელი ქართულ ბანკის. როგორც კი ვიღებთ ინფორმაციას პირზე არსებული პირის სახელზე რიცხული ქონების შესახებ, მაშინ ხორციელდება იძულებითი ღონისძიება. ეს არის პრევენცია ერთგვარი სახელმწიფო წარმოებაში, რომ არ მოხდეს ქონების გასხვისება და არ მოხდეს კრედიტორის დაუკმაყოფილება. Bidzina Ivanishulis advokatები ეროვნულ ბანკს ყურში ადანაშაულებენ, რადგან Axulebis ბიურომ სწორედ ეროვნულ ბანკს მოსთხოვა ინფორმაცია თუ ვინ იყო ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის აქციების მფლობელი. ეროვნულმა ბანკმა კი მათ მიწერა, რომ ივანიშვილია 100%-ის მფლობელი, რაც ოფიციალურად არ დასტურდება. რამდენიმე წუთის წინ ივანიშვილის ადვოკატს ვესაუბრეთ, რომელიც ამბობს, რომ ეს არის უკანონო მოქმედება ხელისუფლების მხრიდან. შალვა თადუმაძემ დღეს შუა დღით 25 გვერდიანი დოკუმენტაცია გადასცა Axulebis ბიუროს, სადაც დასტურდება, რომ ივანიშვილი არ არის ამ კომპანიების მფლობელი და ამ კომპანიებს ფლობს ოფშორში დარეგისტრირებული რამდენიმე კომპანია, ანუ იძულებითი ღონისძიებები გამოიყენა Axulebis ბიურომ მესამე პირზე, ანუ ვირჯინის კუნძულებზე დაფუძნებულ კომპანიებზე, რაც ნიშნავს, რომ დავა საერთაშორისო დონეზე აუცილებლად გადავა. მას შემდეგ, რაც მან გადაწყვიტა პოლიტიკაში წასვლა, მან გამიჯნა პოლიტიკა და ბიზნესი და აღნიშნული წილები გადასცა უტა ივანიშვილს, თავის ვაჟს. ანუ გაასხვისა იმ კომპანიის წილები, რომლებიც ირიბად ქართუ ბანკის დამფუძნებელები არიან. ირიბად და არა პირდაპირ. ბიძინა ივანიშვილი არც ქართუ გრუპში, არც ქართუ ბანკში და არც იმ კომპანიებში, რომლებიც ირიბად არის დამფუძნებელი ქართუ ჯგუფის და ქართუ ბანკის, წილი არ გააჩნია. მიუხედავად ამ ინფორმაციის ფლობისა, აბსოლუტურად კანონდარღვევით საახსრულებო ბიურომ მიიღო უკანონო გადაწყვეტილება. აქციების დაყადაღებამდე ჩვენ ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის ხელმძღვანელ ნოდარ ჯავახიშვილს ვესაუბრეთ, რომელმაც გვაჩვენა წერილი, რომელიც გადაუგზავნა Axulebis ეროვნულ ბიუროს. აი პარასკევის პასუხი. თქვენი 2012 წლის 21 ივნისის წერილის საფუძველზე გაცნობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი და პასპორტის ნომერი აქაც მითითებული ასაკვლია, არ წარმოადგენს სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფის აქციონერს და ამასთანავე წარმოგიდგენთ სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფის აქციათა რეესტრის ამონაწერს. ეს ამონაწერიც გაუგზავნეთ, რომელშიც წერია ვინ არის სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფის დამფუძნებელი. ქართუ ბანკის დამფუძნებელი არის 100%-ის აქციის მფლობელი არის სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფი და ქართუ ჯგუფს ყავს 6 კომპანია დამფუძნებელი. Noda Javahishvilma რამდენიმე წუთის წინ Interpress News-თან გააკეთა კომენტარი, სადაც მისთვის გაუგებარია რა დააყადაღეს, როგორც თავად ამბობს, გაუგებარია რა დააყადაღეს, როცა ივანიშვილი აქციებს არ ფლობს. ასევე კომენტარს აკეთებს თინა ხიდაშელი Interpress News-თან, მისი აზრით დააყადაღებული ქონება ივანიშვილისათვის დაკისრებული ჯარიმის ოდენობას ბევრად აღემატება. რაც შეეხება ივანიშვილის ადვოკატები Interpress News უცხადებენ რომ არჩილ კმილაშვილმა განუცხადა ბიძინა ივანიშვილი Progress Bank-ში მართლაც ფლობს აქციების გარკვეულ რაოდენობას, რის გამოც კანონის გადასახედიდან იქ მისი წილების დაყადაღება ნორმალური და სწორი პროცესია. Მადლობთ, ეს იმედა დარსალია იყო, მადლობა იმედა.